პროექტის მთავარ მიზანს ახალი კომპანიების შექმნა წარმოადგენს და დარეგისტრირებული ახალგაზრდები 10 გუნდად ჩამოყალიბდნენ. ისინი იდეებზე მუშაობენ და მათი მთავარი მიზანი არის ბიზნეს მოდელის შექმნა. 2 დღე-ღამის განმავლობაში ისინი ცდილობენ, რომ თავისი იდეები განავითარონ და რეალური პროდუქტი შექმნან. და ამ ორი დღის შემდეგი ნაბიჯი არის ბიზნეს ტრენინგი. კონსულტანტები მათ კარგი ბიზნეს მოდელის შექმნაში დაეხმარებიან. შემდეგ ჩვენ მათ სააგენტო შეახვედრებს გამოცდილ წარმატებული კომპანიების მქონე ადამიანებს და ისინი ბიზნეს რჩევებს მიიღებენ ასეთი ადამიანებისგან. ჩვენი გუნდი ამუშავებს იდეას სახელად Mini Boost. ეს არის პატარა ნებისმიერი ტელეფონისთვის, iPod-ისთვის და ასე შემდეგ ხმის გამაძლიერებელი. ჩასვამ პირდაპირ ტელეფონს, დაუკრავ მუსიკას და ხმასაც აძლიერებს. Ну, ეს ჯერჯერობით კი ჩანს ცოტა махინჯი, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც გამოუჭრით ხისგან და ჩამოვაყალიბებთ, მაშინ გაცილებით უკეთესი იქნება. მე როდესაც ვნახე Facebook-ზე ეს ივენთი, დაიწყე პროექტი ბიზნეს ფავლობთან ერთად, ну ძალიან დაიმაინტერესა სათაურმა და გადავწყვიტე რომ მე მიღო მონაწილეობა, დამაინტერესა რა იყო. მოიფიქრე რამდენიმე იდეა, ერთ-ერთია სარკე, ხელის სარკე და ჩემ გუნდთან ერთად ვმუშაობ ამ პროექტზე. ეს არის მოსახერხებელი მრგვალი სარკე, რომელიც მარტივია და მარტივია ჩანთაში ჩასადებად და ну 1000 კორ რამეში გეხმარება. ასევე გვაქვს წიგნის სანიშნი, რომელთაც თითზე იმაგრებ და ნუ წიგნს ალი ხელით კითხულობ. როდესაც აი წიგნი იხურება, ეგა ყოველს პრობლემა და ეს მარტივად ალი ხელით კითხულობ ამ. ამ სარკეს ქვია პიკოლო. რომელთაც უკნიდან სხვადასხვა დიზაინი ექნება, წარწერებიც ექნება.